12 მოსახლეობას სახანძრო უსაფრთხოების ახალ სერვის თავაზობს. გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრმა ახალი სერვისის პრეზენტაცია დღეს გამართა. 12 მოსახლეობას თანამედროვე ტექნოლოგიებით დამზადებული დეტექტორებით ობიექტის აღჭურვასა და ობიექტზე უკვე მოქმედი სახანძრო სისტემის 12 სერვისში ჩართვას თავაზობს. სისტემა მანამდე რეაგირებს, ვიდრე ადამიანის საფრთხეს შეიგრძნობს. კანგაში სიგნალი კი 12-ში ავტომატურად შედის. Ეს ათწლეული დაძღვა არის, რომ ზამთრის ეს პერიოდი გაატარონ უსაფრთხოდ. ასევე სახანძრო შემთხვევებზე ვიტყოდი, ჩვენ ქონდა სხვადასხვა სახანძრო შემთხვევა არის ასევე დაფიქსირებული, სტატისტიკაც აიყო ნაჩვენები და სისტემა იძლევა იმ შესაძლებლობას, რომ საწყის ეტაპზე მიიღოს 12 შეტყობინება და სწრაფად მოხდეს რეაგირება და ოპერატიული დახმარება.